ჯერჯერობით უცნობია მიხეილ სააკაშვილის სამომავლო პოლიტიკური გეგმების შესახებ, რომელიც სავარაუდოდ დღეს გახდება ცნობილი მანამდე უკრაინაში ექსპრეზიდენტის და ოდესის ყოფილი გუბერნატორის შესვლასთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება თბილისში. ანა ახალია პოლიტიკურ სპექტრში გაკეთებულ განცხადებებს გაკოცნობს. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელებმა დღეს პარტიაში საგანგებო ბრიფინგი გამართეს. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის უკრაინაში ჩასვლით ჩაიშალა საქართველოს ექსპრემიერის ბიძინა ივანიშვილისა და უკრაინის პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოს გეგმები. გარდა ამისა, პარტიის ლიდერები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ დაუყოვნებლივ აღუდგინონ მიხეილ სააკაშვილის საქართველოს მოქალაქეობა, მას მისცენ საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლისა და პოლიტიკური მოღვაწეობის გაგრძელების უფლება. ჩეხება მიხეილ სააკაშვილის ყოფილ თანაგუნდელებს ევროპული საქართველო მიიჩნევს, რომ გუშინ უკრაინა-პოლონეთის საზღვართან განვითარებული პროცესები ეს იყო სამართლიანი პასუხი მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური დევნისა. რა ჩეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, საკმაოდ მწვავე და კრიტიკული იყო მიხეილ სააკაშვილის უკრაინაში ჩასვლის და ზოგადად ამ ფაქტის შეფასებისას პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები. ემზარ კვეციანმა ეს ფაქტი სამართლმხრივად შეაფასა. გუშინ დაიმსხვრა ივანიშვილ პოროშენკოს შეთანხმება, ჩავარდა მათი გეგმა, რომელიც მათ ქართველი და უკრაინელი ხალხების ზურგს უკან დასახეს. ჩვენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოუწოდებთ მათ დაუყოვნებლივ შეწყვიტონ პოლიტიკურად მოტივირებული დევნა მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. დაუყოვნებლივ აღუდგეს მიხეილ სააკაშვილს საქართველოს მოქალაქეობა. დაუყოვნებლივ მიეცეს მიხეილ სააკაშვილს საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში დაბრუნების და პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის მიღების საშუალება. დევნის საშუალებით ოპონენტის მოშორების, პოლიტიკის გზიდან მოშორების აშკარა მცდელობა, რასაც მოყვა საზოგადოების მთელი ოპოზიციის სრულიად სამართლიანი და ბუნებრივი რეაქცია, სამწუხაროა, რომ აი ამ სრულიად ეგზოტიკურ და სამართლიანი პოლიტიკურ დევნის საფუძვლები შექმნა დღევანდელმა ივანიშვილის ხელისუფლება. მან მოახერხა ბოლო წლების განმავლობაში გამოირჩეოდა ამითი, მაგრამ მოახერხა აი ამ სრულიად სამართლიანი პროცესების საფუძვლის ჩაყრა. სამართლიანი ფაქტი უკრაინისთვის. საზღვარზე მისული უკანონოდ მისული ადამიანი კი, ერთი კაცი კი არა, ვინც არ უნდა იყოს, იქ უნდა დაიწყოს აუცილებლად შეარაღებული ფორმირებები უნდა გადაიყვანო იქ მთლიანობაში. როგორც დააკავეს უკრაინაში, ისე დააკავებს საქართველოში და დამიჯერეთ. რატომ არ არის გამოცხადებული ინტერპოლის ძებნა სააკაშვილის გეკითხებით? იმის მაგივრად, რომ გამოეცხადათ განგაში დამდგარი ხუნემ როგორც საჭიროა და გამოეტარებიათ და დაეპატიმრებიათ. რა უნდა მაგას, მაგრამ ვერ შეძლეს, არა გააკეთებიებენ ამას. საპარლამენტო უმრავლესობა საქართველოს მესამე პრეზიდენტს ავანტიურის უწოდებს. სახელისუფლება გუნდი ამბობს, რომ ახლა ქართულმა მხარემ უნდა გააკეთოს ყველაფერი, რათა მიხეილ სააკაშვილი წარდგეს მართვსაჯულების წინაშე, ვინაიდან სახელისუფლება გუნდის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადგილი არა პოლიტიკაში, არამედ ციხეშია. სააკაშვილი ჩვეულებრივ ავანტიურისტი. მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი მორალური ვალდებულება არის ჩვენი, ამ შემთხვევაში გულისხმობ ქართულ სახელმწიფოს, რომ გაკეთდეს ყველაფერი, რომ ის წარდგეს მართლმსაჯულების წინაშე. მისი ადგილი ჩემი აზრით არის ციხეში და არა პოლიტიკაში. სააკაშვილზე უფრო მეტი კრიმინალი დღეს ქართულ საზოგადოებას არ აყავს. ფაქტია, რომ უკრაინის პოლიტიკურმა ესტაბლიშმენტმა თავის დროზე დაუშვა შეცდომა, რომ ეს წრეს შეათრია თავისთან, ჩააბარა ოდესის ოლქი და პრაქტიკულად მის ავანტიურისტულ საქმიანობას შეუქმნა ნოყიერი ნიადაგი. პოლიტიკური დევნა არავის არ დაუწყია. შემელე პირდაპირ ხაზგასმით გითხრათ, რომ 2012 წლის არჩევნებმა იხსნა ჩვენი ქვეყანა, იხსნა იმ ძალადობრივი რეჟიმისგან, რომელიც ბოლო 9 წლის განმავლობაში არჩევნებამდე მართლაც აწიოკებდა სრულიად საქართველოს. და პირველ რიგში ამ ყოლაფრის სათავეში ქვეყნის პრეზიდენტი, იმდროინდელი პრეზიდენტი იდგა. როცა ადამიანი ჩაიდეს დანაშაულს, არ აქვს მნიშვნელობა, ის არის პრეზიდენტი, მასწავლებელი, მძღოლი თუ ნებისმიერი სხვა პროფესიის წარმომადგენელი ან თანამდებობის პირი, მან სათანადო პასუხი უნდა აგოს მართლმსაჯულების წინაშე.
Одессис ყოფილი გუბერნატორის საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა სახალხო დამცველმა, ვინაიდან უჩან ანუაშვილმა განგვიმარტა, რომ ვინაიდან პროცესები მიმდინარეობდა უკრაინა-პოლონეთის საზღვარზე და არც მიხეილ სააკაშვილს არ აქვს საქართველოს მოქალაქეობა, შესაბამისად ამ საკითხზე საუბარი ომბუდსმენის უფლებამოსილებაში არ შედის. Ეს პროცესები ხდებოდა უკრაინაში და პოლონეთში, სადაც არ ვრცელდება სახალხო დამცველის უფლებამოსილება. ბატონი სააკაშვილიც არ გახლავთ საქართველოს მოქალაქე. აქედან გამომდინარე, სახალხო დამცველს არანაირი შესაძლებლობა არ აქვს კომენტარი გააკეთოს ამასთან დაკავშირებით. Михаил Саакашвили, Амдроис Твис, Клав, Львовши, Имхопеба, Джарджаробит, Уцнобия, Родис, Гаем, Гзауреба, Ис, Киевши, Параллур, Турцел, Деба, Информация, Ро, Украина, Лма, Самар, Талдам, Цайома, Дайцхас, Гамудзеба, Сазгурис, Уканон, Гадакот, Испакце, Рацима, Снишнаустром, Арарис, Гаморис, Хули, Одессис, Олкис, Хопили, Губернатори, Дакавон. Матлоба, Бирда, Пиретерши, Ана, Халая, Сауброда. Როგორც უკვე მოიცმინეთ, მიხეილ სააკაშვილი ლვოვში რჩება საქართველოს მესამე პრეზიდენტი ადგილზე. გუშინ გვიან საღამოს ჩავიდა, სადაც ქალაქის მერი დახვდა. Შემდეგ იულია ტიმოშენკოსთან ერთად ოდესის ოლქის ყოფილმა გუბერნატორმა უკრაინული ოპოზიციის წარმომადგენლებთან და ლვოვის მერთან შეხვედრა გამართა. Შემდეგ მიხეილ სააკაშვილი მერიასთან შეკრებილ მხარდამჭერებთან გამოვიდა და სიტყვით მიმართა. მიხეილ სააკაშვილმა პოლონეთ-უკრაინის საზღვარი გუშინ გადაკვეთა. ექსპრეზიდენტის და ოდესის ოლქის ყოფილი გუბერნატორის მხარდამჭერები და ეხმარნენ, რომლებიც საზღვარზე უკრაინის მხრიდან იმყოფებოდნენ. სააკაშვილის მხარდამჭერებმა მესაზღვრების კორდონი გაარღვიეს და უკრაინის ტერიტორიაზე შეიყვანეს. Провокация ჩვენ არ მოგვიწყია, წყნარად და მშვიდად ლეგალურად შემოვედი. Ჩვენი მეგობარი დეპუტატები მოვიდნენ საზღვართან, რათა ყველაფერი წესრიგში ყოფილიყო. Პირველი, გააჩერეს მატარებელი. Მეორე, გამშვებ პუნქტზე ამბობდნენ, რომ დანახმულია, განსაკუთრებული ობიექტიო. Ასეთი საქციელი, ის რაც ჩვენ ვნახეთ, არ უხდება უკრაინას. Მე ოფიციალურად შევხვდი მიშას ლოვში, მეგობრულად დავლიეთ ჩაი. Ახლა ის ისვენებს და გვაქვს არაჩვეულებრივი გეგმები. Ამ ძალების გაერთიანების ეშინია ყველაზე მეტად პრეზიდენტს, ამის გამო მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა. Და ამას ცდილობენ, რომ შეუშავონ ხელი, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება და პოლიტიკური ძალები, ჯანსაღ პოლიტიკური ძალები გაერთიანდებიან.